ჩემი ლოგინი აღარ აღარ. აი, სიმღერას დავიყვია უკვე მე ჩემს მეგობრებს ეს არ მუშინ გამახსენდა 2 საათზე ნაკრები. 4 თვის განმავლობაში არც მიმიწერია არაფერი, SMS-ი გავანებე თავი რომ რა. მთელი ღამე თითქმის მიჯექი, სიგარეტს ვეწიმობდი, მეთქი რა და რა. რა სიტყვები ძალიან დიდი რაღაც თუ მიყვარს ადამიანი თუ არ მიყვარს, დედამეგის გამოსწილი მიყვარს ძალიან ცუდი რაღაცაა რა. ეს კიდე შენ უნდა გახდეს, რა მოდი ეს ძალიან დიდი რამ გიზელდა მაგრამ აი დაგულოცავთ ვისაც ყავთ, ერთად და ბედნიერად შევიყავით. სიყვარულს გავვარჯიშო ვიღაცამ თუ აქანი ჯობი მქონდონი. მე კიდე ახლა ისტორიას მოვყვანო, რომელიც მე ვიცი. მიდია შეთარა. ძმა, მე თუ რა მithქი ახანე, მაგრამ არ მიყავდა და ესაძლევდა ზაკას რა. და მithქეს რომ დასალევი რა გინდა თუ და მე თქვი მინდა 4 მეთქი და დავთქი რაღაც არა ვერ მოგცემ და მარტო ის მოგცემ რა მithქი იცი ბავშვები და დასალევს არ იძლევენ ერთ დოკ ვინც ჩუქნია რა. რადგან მე ვარ აქანე, ესე იგი მომცენ 4 მაქვს და ამიტომ დავიწყე. თქვენ რო ყოფილიყავ, მაგრამ ვერ იზარე, ამიტომ უნდა ცოტა მე ვისე, ამიტომ არ დარეული არ ვარ. არ ვარ გაში დარეული არ. კაი, გაჩერდი რამდენი? რა მოусმინოთ რა. ჩემი ისტორია. აი, რა გოგო ლაპარაკობ ისტორია. ან აი სადავიდე. აცალელი ოცავს კაცი. დალოც. მიდი არა ამდენი ვერ არა. ანუ მოიკრიბა თავი სიკეთე. ის ჩემი იგია რა ამდენი. სიკეთე. ნუ. აი ეს ისტორია გოგო. მე მივიდა, მინდია, მინდა. ცოლო მათქმე და მე. ისტორია მიდი, ასე მიიღებ გაწევა. მინდა.